خلص نمیشی را خلص نمیشی تو گانو لوا ძალიან ხო ნუ აბა რა რა ხალხ მიში გელოვი უგაცრავად ერთი წუთი სიმშვიდე გარბაში სპეციურად ხო ბატონო ლევა ძალიან ძაგი მოგახდა ძაგი გითხავ დაკაგებია ბაბუა შენიშნას გაწევ ბატონო შენიშნა ბატონო გაყო ბობოხიძეს უგაცრავად ბობოხიძე შენ მაქსიმოს არ გაპაპიე დამშვიდი ძალიან ხო დარბაზიდან ერთი წუთით უგაცრავად ერთი წუთით მაქსიმოს არ გაპაპიე ბატონო ლევა ძალიან ხო ერთი წუთით ნაბიჭო არის უგაცრავად ბატონო მიხეილ შესვენება ცხადდება 5 წუთით შესვენება Ministris Moadgile, Romel Snasat Kamos, Canoni, Umaglis Ganaflebis Shesaheb, Missy Tony, Ari Sheu Perebeli, that's Armo Midgenia, Rogor Moekseva, is that's a Sebuleva student. Producers, is it so? As I had a procedure as a Gans Hadeba, Ukatrava, Kamo T-shirt Microponi, as I had a Gans Hadeba procedure as a body swift. Wagzel of Ganhil was Kit Habituaris. როცა გამოდის მომხსენებელი, მნიშვნელობა არ აქვს ვინ არის პარლამენტარი და მითუღეთ ეს თუ არის მოწვეული და მთავრობიდან, ალბათ თითოეულ ჩვენთანაც უნდა ჰქონდეს იმის, არ ვიცი, შეგნება თუ ზდილობა, არ მინდა კიდე სხვა სხვები ვიხმარო, რომ აი ასეთი წამოძახილები და ასეთი თქვათ იქ რაღაც რეპლიკებით არ ხდებოდეს თქვათ გამოსვლისთვის ხელის შეშლა. როდესაც პირვანულ შეურაცხყოფაზე გადადის ოპონენტი, იქ უბრალოდ მე როგორც კაცი ვალდებული ვარ, რომ რეაქცია მქონდეს. ყველანაირი თანამდებობა და სხვა არ მიიღეს იმად, რომ კაცობაზე და რაღაც ღირსებაზე უარი ვთქვა და კიდევ ერთხელ დიდ ბოდიში ვიხდი ამისთვის.